მირიქვით და მიუხედავად საგრძნობი და ზიანებისა, დღესაც აოცებს მნახველს სიდიადით, სიმაღლით, პროპორციულობით და დიდი გემოვნებით შესრულებული ქანდაკოვანი დეკორით. ექვთი მეს ექსპედიციის დროს კოშკის ტაძარი მეჩეთად იყო გადაქცეული. ამოცივდა წლის წინ კი იქვე შორი ახლოს ახალი მეჩეთი აუგიათ, რომელიც საკმაოდ უღიმღამოდ გამოიყურება კოშკის გვერდით. კოშკის მთავარი სამხრეთი ფასადი განსაკუთრებით მდიდრულადაა შემკული. ეს სამხრენებელთა ჯგუფური ბარელიეფია. ეს ქვა კი თურმე ამ ორიოდი წლის წინ მოწყდა კედელს. ტაძარი აშენებულია 10 საუკუნის შუა წლებში. აღმშენებელნი ყოფილა მტაოს ბაგრატიონები, ადარნასე მესამე კურაპალატის ძენი, ბაგრატ ერისთავ ერისთავი და დავით მაგისტროსი, შემდგომ დავითი დაწოდებული ტაოს კურაპალატი. მშენებლობას განაგებდა ვინმე გრიგოლ ოშკელი და 10 წელს აშენებდა. ხუროთმოძღვრის კვარი უცნობია. ტაძრის აღმოსავლეთი და დასავლეთი მკლავები ამჟამად გადაქცეულია ბოსლად, მოსავლის შესანახ საწყობად და ათასგვარ დანიშნულების სათავსოდ. ოშკში ოდესღაც ყოფილა სახელგანთქმული სემინარი, სადაც ამზადებდნენ მომავალ საეკლესიო მოღვაწეებს, ასწავლიდნენ კალიგრაფიას, სამღვდელო საგნებს, ბერძნულსა და სხვა ენებს. ქართული კულტურის კერათა მრავალ წინგცაცავს ამშვენებდა ოშკში გადაწერილი ნუსხები. დღესაც ათონის ივერთა მონასტრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რელიქვია ოშკის სამოთხედ წოდებული 10 საუკუნის ეტრატი. ტაძრის გარეთა კედლებზე მრავალი ასომთავრული წითელფერადოვანი წარწერაა. ბევრი წარწერა დაღუპულა, ზოგან ცალ-ცალკე სიტყვა ნასოა დარჩენილი. საბედნიეროდ 1917 წლის ექსპედიციის დროს ექვთიმეთა გაიშმა იმ დროს შერჩენილი 15-ზე მეტი წარწერა საფუძვლიანად შეისწავლა და გამოსცა. ეს წარწერები ბევრ ძვირფასწვნას შეიცავენ ტაძრის მშენებლებისა და სხვა ისტორიულ პირთა შესახებ და ამიტომ მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი ისტორიისათვის. თავისი მასშტაბითა და შიდა სივრცის სიდიადით ალბათ ძნელია რომელიმე ტაძარი ოშკს შეადარო. ალია ოშკის ფრესკებიდან თითქმის აღარაფერი შემონახულა, მაგრამ იმ მცირე ნაშთების მიხედვითაც კი შეიძლება წარმოდგენა, თუ რა მაღალ მხატვრული ოსტატობით იყო შესრულებული ეს კედლის მხატვრობა.
ქალაქ იუსუფელიდან ალყევით ჯოროხის ხეობას და დავადებით პარხლისკენ მიმავალ გზას.